გამარჯობა, დღევანდელ ვიდეოში გთავაზობთ პიტერსონის ჯაზის სავარჯიშოებს. სავარჯიშო ნომერი 1, მენუეტი ნომერი 1 და სავარჯიშო ნომერი 2. ბოლო სავარჯიშოში გავაკეთე ტყუპი პიანინოს ეფექტი, რომელიც ციფრულ პიანინოებს ახასიათებთ, ანუ კლავიატურა იყოფა ორ ნაწილად და ერთი ნაწილი გაძლევთ ფორტეპიანოს ჟღერადობას, მეორე ნაწილში ემატება ჯაზური აკომპანიმენტი. თქვენ თვითონ ნახავთ. თხოვთ კომენტარებში თუ მოგეწონათ ასეთი ვიდეოები, თუ გინდათ კიდევ რომ გავაკეთო, რადგან ეს წიგნი სავსეა პატარ-პატარა ჯაზური მელოდიებით და დარწმუნებული ვარ მოგეწონებათ. მე პირადად ჯაზი დიდად არ მესმის, არ უკრავ ხშირად ჯაზს, მაგრამ ძალიან მაინტერესებს და თუ თქვენს მოგეწონებათ და გაინტერესებთ, რა თქმა უნდა კიდევ გავაკეთებთ ასეთ ვიდეოებს. გამოიწერეთ არხი YouTube-ზე და გავზიარეთ ვიდეოები მეგობრებს. დიდი მადლობა.